პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ახალ ამბებს 12 საათზე. თამთას ანიკიძე გაგაცნობთ. მოკლეს თუ დაიხრჩო სამეგრელოში გარდაცვლილი გიორგი ფოჩხუას ოჯახი ამბობს, რომ მსახიობი მოკლულია. ეს მას შემდეგ, რაც ცხედარს ექსპერტიზა ჩაუტარდა. გარდაცვლილ სახესა და ყელის არეში ჩალურჯებები და დაბეჟილობები აღენიშნება. ზუგდიდის თეატრის მსახიობისა და მთავარი რეჟისორის გვამი გუშინ საღამოს 6 საათზე ანაკლიაში იპოვეს. ცხედარი ზღვის სანაპიროზე იყო გამორიყული. ფოჩხუას გარდაცვალების მიზეზებზე ბოლო ინფორმაცია ზუგდიდიდან ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა მოგვაწვდის. პაატა, გისმენთ. მოგესალმებით. გიორგი ფოჩხუას გარდაცვალება ზუგდიდისთვის დიდი ტრაგედია. გიორგი ფოჩხუამ ზუგდიდის თეატრს შეძინა ახალი სიცოცხლე და მოუტანა წარმატებები. სწორედ ასე აფასებენ დღეს ზუგდიდელები გიორგი ფოჩხუას მოღვაწეობას. ისინი ცრემლების გარეშე ვერ იხსენებენ ახალგაზრდა მსახიობსა და რეჟისორს. ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ზუგდიდელების კომენტარები ფოჩხუასთან დაკავშირებით. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს წარსულში მიწევს გიორგის საუბარი. გიორგი იყო ერთ-ერთი ნიჭიერი, უნიჭიერესი ახალგაზრდა, უნიჭიერესი მსახიობი, რომელიც დააკლდება არა მარტო მის ოჯახს, არამედ მთელს ქალაქს, ჩვენს კუთხეს. ადამიანი საოცარი თბილი და წყნარი. მე რა ვიცი, ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ გიორგიზე დღეს იდგე არ დალაპარაკებდე, რომ წარსულში როგორც დიდი დანაკლისი კი არა, საერთოდ რა ვიცი, ალბათ შუაზე გახლიჩამ თეატრის კედლები და ქალაქმაც ვებერთელა დიდი პიროვნება დაკარგა. თამთა, შენ როგორც უკვე აღნიშნე, გიორგი ფოჩხუას ხედარი გუშინ 6 საათზე იპოვეს ანეკლის სანაპიროზე, ოქროს აწმისის მიმდებარე ტერიტორიაზე. მას წუხელგვიან ღამით ექსპერტიზა ჩაუტარდა. გიორგი ფოჩხუა ამის შემდეგ საკუთარ სახლში გადაასვენეს და სწორედ ოჯახის წევრები და ახლობლები ფოჩხუას ხედარის დათვალიერების შემდეგ ამბობენ, რომ გიორგი ფოჩხუა არის ნაცემი. მას აღენიშნება თვალის არეში, სახეზე და ყელში აღენიშნება დაჟეჟილობები. სწორედ ეს აფიქრებინებს მათ, რომ ფოჩხუა შესაძლოა მოკლულია. ჩვენ შეგვიძლია ახლა ახლობლების კომენტარებით მოვისმინოთ ეთერში. ცხედარს, ესე იგი, ერთი თვალი ჰქონდა ჩასიებული. ჩავაცვი ჩვენ, ნაწესავი ვართ ახლა ეს. ხოდა ერთი თვალი აქვს და პატარა კისერზეც ეტყობა რაღაც. ძალა თითქოს და კვალი არ ვიცი რა, ვერ გეტყვით რა. ექსპერტიზა ჩაუტარდა და თვითონ ექსპერტი ამბობს, რომ მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ დასკვნა დაიდოს. მაგრამ ისინი აქ ეტყობა რა, ეტყობა ყელზე არა, ყელზე არა, მე არ მინახავს ახლა, მე არა მე უბრალოდ ნახე, რომ თვალზე ეტყობა და სხვა. გიორგი ფოჩხუას საქმეს ანაკლის პოლიციის განყოფილება იძიებს. ასევე საინტერესოა ის დეტალი, რომ მსახიობები გიორგი ფოჩხუას დასვენებას თეატრში ითხოვენ, გიორგი ფოჩხუას კვირას დაკრძალავენ ზუგდიდში. თამთა, მსახიობ გიორგი ფოჩხუას გარდაცვალების მიზეზებზე ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგელავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და დღის ხომ მთავარი თემები: დღეს ქართული ოცნება მორიგ აქციას გორში მართავს, მშვიდობიანი დემონსტრაცია 19 საათზე ქალაქის კულტურის ცენტრთან გაიმართება, კოალიციის მხარდამჭერთა კოლონები აქციის ადგილისკენ გორის სხვადასხვა რაიონიდან დაიძრებიან, დღევანდელ შეკრებაზე იქნება გამოსვლები და დასახელდებიან მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა უკვე იმყოფება გორში, სადაც აქციის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. ნოდა, რა ხდება ამ წუთებში კულტურის სახლთან? დიახთამთა, ამ წუთებში აქ კომეგრეთ წოდებული კომბინატის დასახლებაში კულტურის სახლთან მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები. აქ მიმდინარეობს სცენის მონტაჟი, როგორც თქვენ კადრში ხედავთ, თითქმის უკვე დამონტაჟებულია სცენა, საიდანაც დღეს გამომსვლელები უნდა გამოვიდნენ. ასევე მთელ სამ პერიმეტრზე კომბინატის ქუჩაზე მიმდინარეობს ხმის გამაძლიერებლების მონტაჟი. დღეს გასული კვირებიდან და გასული დღეებიდან გამავლობაში, ვინაიდან გასული დღეები იყო საკმაოდ დაძაბული და ეს მოსამზადებელი სამუშაოები დაძაბულ ფონზე მიმდინარეობდა, ეს იყო მოსახლეობასთან შეხვედრა. ამის შესახებ ჩვენ მომაყურებელმა უკვე იცის. ამ ფაქტებისგან გათვალისწინებით უკვე ქართული ოცნების წარმომადგენლებმა და ლიდერებმა მიმართეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილობრივ ორგანიზაციებს, რომ მაქსიმალურად უზრუნველყონ სიმშვიდე, რათა დღევანდელი აქცია შვიდვითარებაში წარიმართოს.
ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფი მზად ვართ მივიღოთ ყველა ის ადამიანი, რომელიც გამოხატავს ჩვენს ხარდაჭერას და მოვა ჩვენს ღონისძიებაზე. ჩვენ მაქსიმალურად ორგანიზებულად ვიქნებით, მობილიზებული ვიქნებით იმისთვის, რომ ორგანიზებულად მოხდეს ავტომობილების პარკირება, რომელიც ჩვენ ვიცით ძალიან დიდი ოდენობით იქნება, იმიტომ რომ ინტერესი ძალიან დიდია, და ასევე ჩვენ შეგვეძლება ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფების მეშვეობით ადამიანების ნაკადის მართვა, რათა მოხდეს მათი შესაბამისი განთავსება ამ მოედანზე და ყველას მიეცეს ნორმალური საშუალება დაესწროს ამ ღონისძიებას. საორგანიზაციო ჯგუფები მობილიზებულია, ეს საორგანიზაციო ჯგუფი რამდენიმე ასეულ ადამიანს მოითვლის, მაგრამ ჩვენი უსაფრთხოება უზრუნყოფილი იქნება ჩვენი ორგანიზებულობით. ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა მიმართეთ პოლიციის დეპარტამენტს იმასთან დაკავშირებით, რომ უზრუნყოფილი იქნას მათი სამართალდამცავის წარმომადგენლობა ადგილზე, რათა თავიდან ავიცილოთ შესაძლო შეხლა შემოხვევა. დიახა, ეს რაც შეეხება როგორც გასული 4 აქციის განმავლობაში, დღესაც იქნება კოლონები ხაშური, ასევე ქარელი, ასევე კასპი, სწორედ ამ რაიონებიდან დაიძრებიან აქ გორის მიმართულებით კოლონები და აქ 7 საათზე შეიკრიბებიან. ასევე თამთა როგორც შენ უკვე აღნიშნეთ, დღესვე 7 საათ დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დაასახელებს შიდა ქართლის მაჟორიტარ კანდიდატებსაც. გვაძლევთ ნოდარ, ეს იყო ნოდარ ჩაჩო, რომელიც გორიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღევანდელ აქციას არასამთავრობო სექტორიც დააკვირდება. მონიტორინგს ჩაატარებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება, კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის და საზოგადოებრივი დამცველი. მონიტორები დემონსტრაციის მსვლელობას, ასევე მონაწილეების გადაადგილებას დააკვირდებიან. ეს პროცესი წინასაარჩევნო გარემოს გრძელვადიანი მონიტორინგის ნაწილია. კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის აქციის წინ სპეციალურ განცხადებასაც ავრცელებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს ასევე ადგილობრივ ხელისუფლებას მოუწოდებს დემონსტრაციის მონაწილეთა უსაფრთხოება ყველანაირად უზრუნველყონ. ანალოგიური თხოვნით მიმართავს ხელისუფლებას საზოგადოებრივი დამცველიც, რომელიც დღეს გორში მონიტორინგისთვის სამ მობილურ ჯგუფს გააგზავნის. ქართული ოცნების მხარდამჭერი აქცია დღეს ბრიუსელშიც გაიმართება. ბელგიის დედაქალაქში ქართველი ემიგრანტები თბილისის დროით დღის 4 საათზე შეიკრიბებიან. დემონსტრაცია შუმანის მოედანზეა დაგეგმილი. კოალიციის მხარდაჭერის გარდა ევროპაში მცხოვრები ქართველები მაესტროს კუთვნილი სატელიტური ანტენების დაყადაღების ფაქტზე და ჟურნალისტების დევნის კონკრეტულ შემთხვევებსაც გააპროტესტებენ. ელიტა ბურჯის სავარაუდოდ საქმიანობა შეწყვეტს, შედეგად 625 ადამიანი უმუშევარი დარჩება. მიზეზი კომპანიის უძრავი და მოძრავი ქონების დაყადაღება. ელიტა ბურჯის დირექტორი სასამართლოს მიერ დაკისრებულ ჯარიმას უკანონო დაცხადებს და მის გადახდას არაპირებს. შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ოქმის საფუძველზე კომპანიას 3 მილიონი ლარი დააჯარიმა. ნათია მოგელაძის სამსახური ელიტა ბურჯს უკანონო ფინანსურ შემოწირულობაში ადანაშაულებს. ევროპის ჩემპიონატ შესაძლოა ქართველი მოჭიდავეები გამოეთიშონ. სპორტსმენები თბილისის აეროპორტიდან გაფრენას ვერ ახერხებენ, ჩემპიონატი კი ხვალი ხსნება. უკრაინის ავიახაზების კუთვნილ თვითმფრინავს ძრავა გაუფუჭდა, რის გამოც უკვე 4 საათია მოჭიდავეები აეროპორტში იცდიან. რეისი თბილისი-კიევის მიმართულებით დილის 7 საათსა და 40 წუთზე იყო დანიშნული. ამ დროისთვის ოფიციალური კომენტარები არ კეთდება ჟურნალისტებთან, საუბრისგან თავს იკავებენ აეროპორტის თანამშრომლებიც. თავისუფალ ჭიდაობაში ახალგაზრდა ჭაბუკთა ნაკრები პოლონეთის ქალაქ კატოვიცაში დაგეგმილ ჩემპიონატში გეგმავს მონაწილეობას. ნაკრების წევრები პოლონეთში ჩასვლას უკრაინის გავლით აპირებდნენ. მოტორი აქვს დაზიანებული თვითმფრინავს, აკეთებენ გუშინდელს უკან მოტორს და არ დაადგეს საშუალება. ჩვენ კიდევ ვართ გუნდი, რომელიც მიეგზაროთ ევროპის მსვლელობაზე და ხვალთ ვარ ჩავედით, ფაქტურად ვერ მივიღებთ. ახლა პირდებიან ხალიმას, პირდებიან ხამას, პირდებიან და ჯერ ვერაფერი ვერ გავგვირკვიეს. ახლა გვეუბნებიან, ვიტომ 4 საათზე გაფრინდებით კიევში და იქიდან ხვალ ვარშავაშია და ვარშავიდან კატოვიცაში მივდივართ, და ეს ვერ გავგვირკვიეს. ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში მედია კავშირი ობიექტივის ჟურნალისტს ასამართლებენ. მერაბ ჭიკაშვილს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევაში სდებენ ბრალს. ჭიკაშვილი გვიან ღამით პატრულის დაუმორჩილებლობის გამო დააკავეს. იმის მიუხედავად, რომ ჟურნალისტი თავად არ იჯდა საჭესთან, ის წინასწარი დაკავების იზოლატორში ორ პირთან ერთად მაინც გადაიყვანეს. ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი ელოდება სასამართლო პროცესის დასრულებას. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. თიკა, ხომ არ დასრულდა უკვე პროცესი?
მოგესალმებით, ამთა პროცესი ჯერ არ დასრულებულა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დაახლოებით 10 საათისთვის მერაბ ჭიქაშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოში გადმოიყვანეს. მანამდე კი მთელი ღამის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მერაბ ჭიქაშვილმა თავის თანამშრომლებს შეატყობინა მისი დაკავების შესახებ, მედიაკავშირ ობიექტივის თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში თბილისის სხვადასხვა წინასწარი დაკავების იზოლატორებში ეძებდნენ, მაგრამ ჭიქაშვილი არცერთ იზოლატორში არ ფიქსირდებოდა. დაახლოებით 10 საათისთვის კი თბილისის საქალაქო სასამართლოში მერაბ ჭიქაშვილი უკვე დიღმის იზოლატორიდან გადმოიყვანეს. მედიაკავშირ ობიექტივის დამფუძნებელი მამუკა გობეჩია ამ ფაქტს ზეწოლას უკავშირებს, მით უფრო რომ ობიექტივის თანამშრომლებზე არაერთხელ განხორციელებულა მანამდე სატელეფონო ზარების მეშვეობით მუქარა და ზეწოლა. ყოველ პერიოდის განმავლობაში ჩვენს მიმართ, პირადად ჩემს მიმართ და ჩემი მეგობრების მიმართ განხორციელდა გარკვეული ზეწოლები და რამოდენიმე ადამიანის საქმე აღზრული არის და მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, სასამართლო. ჩემი სასამართლო წერილსაც არის დამთავრებული. მედიაკავშირ ობიექტივის თანამშრომლის მერაბ ჭიქათისა და მისი ორი მეგობრის სასამართლო პროცესი დაახლოებით 10 საათსა და 30 წუთზე დაიწყო თბილისის საქალაქო სასამართლოში. ამ წუთებშიც მიმდინარეობს, მას ესწრებიან ობიექტივის ადვოკატი ჯუმბერ მილორავა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები. სასამართლოს გადაწყვეტილებას უკვე პროცესის დასრულების შემდეგ შეგატყობინებთ. საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მზად ვართ ნებისმიერ ადგილზე და ყველანაირი წინაპირობის გარეშე რუსეთთან დიალოგი გაუმართოთ. ეს განცხადება გრიგოლ ვაშაძემ რუს ჟურნალისტ ალექსეი ბენედიქტოვთან ინტერვიუს დროს გააკეთა. ასეთი პასუხი ჟურნალისტმა მას შემდეგ მიიღო, რაც ბენედიქტოვმა მინისტრს რუსეთის ხელისუფლების პოზიცია შეახსენა, რომ ოფიციალური მოსკოვის საქართველოში დიალოგს სააკაშვილის გარდა ნებისმიერთან გამართავს. საგარეო საქმეთა მინისტრმა ჟურნალისტ ხელისუფლების რამდენიმე მაღალჩინოსანი ჩამოუთვალა, რომელთანაც მოსკოვს მოლაპარაკება შეუძლია და იქვე ბიძინა ივანიშვილიც ახსენა. ვაშაძის აზრით, ივანიშვილის შემთხვევაშიც რუსეთთან ურთიერთობის პოლიტიკა უცვლელად დარჩება. მაგალითად, ივანიშვილი, რომელიც შეიძლება ხელისუფლებაში მოვიდეს, იმიტომ რომ ჩვენი დემოკრატიული ქვეყანა ვართ, კურს შეცვლის. ფიქრობთ, რომ მისი მოსვლის შემთხვევაში გაიხსნება საელჩოების სოხუმსა და ცხინვალში. კინიგზას გაჩუქებს და ზიანს მიაყენებს ბაქო-თბილისის ნავთობსადენს. მსგავსი არაფერი მოხდება. უსი დარჩება ისეთი, როგორიც არის. შევარნაძე და სააკაშვილი ერთმანეთისგან კულტურული და იდეოლოგიური თვალსაზრისით განსხვავდებოდნენ, ამის მიუხედავად რუსეთის პარტნიორი არცერთი არ გამხდარა. თუ ეს ხელისუფლება ოქტომბრის შემდეგაც დარჩება, საქართველო აღარ იარსებებს, აცხადებს მეუფე იობი. დღეს ინტერნეტი დრუის ურბნისის ეპარქიის მიტროპოლიტის ქადაგების სრული ჩანაწერი ვრცელდება. ამ ჩანაწერში სასულიერო პირი პოლიტიკურ განცხადებებსაც აკეთებს და მთავრობას ეკლესიის მართვაში ადანაშაულებს. მეუფეს სინოდის იმ გადაწყვეტილებასაც აკრიტიკებს, რომლითაც სასულიერო პირებს ოპოზიციის აქციებში მონაწილეობის გამო შენიშვნა მისცეს. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ სოციალური ქსელით მეუფე იობის ამ ქადაგების მხოლოდ ის ნაწილი გავრცელდა, სადაც სასულიერო პირი აიდი ბარათებზე საუბრობდა. დღეს კი სრული ჩანაწერი გამოქვეყნდა. განხილული იქნა, რომ სასულიერო პირებს არ უნდა მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ აქციებზე. ესეც ცალკრივია. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. და ამის მაგალითები ძალიან ბევრი ყოფს. უდამთავრები მიდიან, ხდებიან იქ პრეზიდენტ, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიას ეწევიან, მონაწილეობენ იქ და მე ერთხელ მივედი ცხედაში ბიძინა ივანიშვილის აქციაზე, დღეს არ შეიძლება. აი ესეთი გადაწყვეტილებები ხდება სამწუხაროდ. და ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ და სულიერი სიფრთხილე. რომ ნამდვილად თავრობა ძალიან სერიოზულად ერევა ეკლესიაში და ეკლესიის მართვაში, სამწუხაროდ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გიგა ნასარიძის დაჯარიმებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ არ იყიდება საქართველოს ხელმძღვანელმა უკანონო შემოწირულობა განახორციელა, რითაც სახელმწიფო აუდიტი უნდა დაინტერესდეს. ახალგაზრდა იურისტების განმარტებით, ნასარიძის გაერთიანება საარჩევნო მიზნები არ აქვს, რის გამოც მას პარტიასთან გათანაბრებული ორგანიზაციის სტატუსი არ უნდა მიანიჭონ. შესაძლოა ორგანიზაცია სურს ასეთი სტატუსით ისეთი საქმიანობა განახორციელოს, რაც სხვა შემთხვევაში კანონით აკრძალული იქნება, ანუ კანონმდებლობით, რომელიმე პარტიის წინა
წინააღმდეგ ფინანსური რესურსის ხარჯვას, იგივე შეზღუდვები უწესდება, რაც პარტიის სასარგებლოდ განხორციელებულ შემოწირულობებს, ნათქვამია ასოციაციის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ გიგანასარიძის ორგანიზაცია პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ არის შექმნილი და სურს საზოგადოება მის რუსულ ინტერესებში დაარწმუნოს. ამ მიზნით დარიყიდება საქართველომ უკვე მოამზადა რამდენიმე ვიდეორგოლი, რომლებიც ტელევიზიით გადის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მიიჩნევს, რომ ეს ვიდეორგოლები იურიდიული პირის მიერ განხორციელებული უკანონო შემოწირულობა, რაც კანონით ისჯება დახარჯული თანხის 5 ოდენობით. მართველმა გუნდმა წინა საარჩევნოდ ქცევის წესების შესახებ დეკლარაცია მოამზადა. ნაციონალური მოძრაობა დოკუმენტზე ხელმოწერას ოპოზიციურ პარტიებსაც თავაზობს. დეკლარაცია 4 პუნქტს მოიცავს და ამ დოკუმენტით სახელისუფლებო პარტია საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობაზე უარს ამბობს. ნაწყვეტი დოკუმენტიდან: უარს ამბობთ სხვა პარტიის კამპანიისა და აქციების ხელის შეშლაზე, მათ შორის საკუთარი აქტივისტების მობილიზაციითა და პარალელური აქციების მოწყობით, ასევე აგრესიაზე, ძალადობისკენ მოწოდებასა და ამომრჩევლის მოსყიდვაზე. ამავე დეკლარაციით ნაციონალური მოძრაობა მზადარის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეზღუდვაზე ყველა რეკომენდაცია დაიცვას. დღესდელი ავარია მოხდა გონიოში. სტამბოლიდან მიმავალი ავტობუსი მიკროავტობუსს შეეჯახა და შევებულია მიკროავტობუსის მძღოლი და მისი თანმხლები პირი. დაზარალებულები ახლა ბათუმის რესპუბლიკურ კლინიკურ საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ავტობუსის მძღოლი კი უკვე დაიკითხა. მიმდინარეობს გამოძიება. თურქე გამომავალი იყო ავტობუსი. მიდოდა თბილისში, ბაქოში. მოხდა რა სიტუაცია. სტამბოლიდან მოდიოდით, საქართველოში მოდიოდით, თბილისში მიდიოდით. უბრალოდ არ დამინახე ხალხმა რომ იყვირა, ავტობუსი გაჯერდა მეორე მარშრუტკა გზაში ეგდება. მეტი არაფერი არ დამინახე. ძლიერი წვიმის გამო თბილისში ქუჩები, საცხოვრებელი სახლები და სარდაფები დაიტბორა. სამაშველო სამსახურში ბოლო 12 საათის განმავლობაში 100-მდე გამოძახება შევიდა. სტიქიის ზონებში მაშველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. სარდაფებიდან და პირველი სართულებიდან მიმდინარეობდა წყლის ამოტვიფითი პროცესი. ამ დროისთვის საგანგებო სამსახურს მუშაობა უკვე დასრულებული აქვს. შემოდი ზარები, დაახლოებით 90-მდე ზარია შემოსული. ეს რაოდენობა, მაგრამ მთელი ღამის განმავლობაში რამის სამართი სადმა შემოვიდეს, ყველა მისამართზე მივლე, გაძლიერებული რეჟიმზე ვარ გადასულები, ჩვენი ჯგუფები და გადაამოწმებენ და სასახმარებელი იქნება აუცილებლად დავახმარებით ხალხს. პირველი წყლის ყვარნა იყო თითქმის ნისანის სამგორის რაიონში ვაკესაბურთალოს მიმართულებით. კოლექტურებული პირველივე საათში იყო გათმენდილი, ამას მნიშვნელოვნად შეამცირა პრობლემა წყლის მოვარდნის. კოალიცია ქართული ოცნება რეგიონებში საარჩევნო შეხვედრებს განაგზობს. მორიგის შეხვედრა ბაღდადში გაიმართა. რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არჩილ კბილაშვილი, ოცნების სხვა ლიდერები და ასევე საზოგადოებისთვის ცნობილი სახები მოსახლეობას ცენტრალურ სტადიონზე შეხვდნენ და მათ საარჩევნო პრიორიტეტები გააცნეს. ასეთი ძვირფასი ადამიანები, როგორც სტუმრები, ასევე მასპინძლები, ძალიან დიდ ბედნიერებას მანიჭებს. დაინახავთ თქვენ, რომ ბაღდადი ღირსეულად უპასუხებს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც არსებობს საქართველოს და კონკრეტულად ბაღდადის რაიონისათვის. ჩვენ უნდა გავიგოთ ყველა სოფლის, ყველა რაიონის, ყველა დაბის პრობლემა, ყველა ქალაქის პრობლემა, რომ ეს მერე სიტყვა დარჩეს, დაპირება დარჩეს, არ დარჩეს და ყველა ის პრობლემა, რომელიც იქნება ამოღებული, ყველა პრობლემა უნდა იყოს გადაჭრილი. გახარებული ვარ, რომ ასეთი ხალხი, ასეთი ამდენი ხალხი შეიკრიბა ამ სტადიონზე, განსაკუთრებით მახარებს ახალგაზრდობის მოსვლა. ჩვენ აქ ჩამოვედით, პირდაპირ ლაბარაკობს ყოველგვარი დაფარვის გარეშე, ბატონი არჩილის მხარდასაჭერად. საზოგადოებას უკვე გათვისტებული აქვს, რომ შეძლებს იმ თავიანთი ძალებით, რათა უკეთესად წარმოაჩინოს ჩვენი ერი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერები კი რუსთაველ ამომრჩევლებს შეხვდნენ. პარტიის ლიდერებმა ადგილობრივებს საკუთარი გეგმები და სლოგანები გააცნეს. ქრისტიან დემოკრატების ძირითადი გზავნილი წინა საარჩევნო დასეთია: განათლება შვილებს, დასაქმება მშობლებს და დაფასება პენსიონერებს. პარტიის ლიდერები ადგილობრივების პრობლემებითაც დაინტერესდნენ. გარდა ამისა, ამ შეხვედრაზე მოძრაობის ლიდერებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიც უნდა დაესახელებინათ, თუმცა ეს პროცესი რამდენიმე დღით გადაიდო. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს ქრისტიან დემოკრატები მომავალ კვირას დაასახელებს. საქართველოს გაერთიანებისკენ გზა გადის ერთიანი საქართველოს შექმნაზე ყველა თაობისთვის, რომელშიც ყველა ოჯახი, ყველა თაობა თავს იგრძნობს კომფორტულად, სადაც ახალგაზრდებს, მოზარდებს, სტუდენტებს ექნებათ ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ამ არჩევნებში ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა აჩვენებს ძალიან სერიოზულ შედეგს და ჩვენ
ანგარიშ გასაცევი დალა მომავალ პარლამენტში ერთს მიქვე. ჩვენ არ ყოფთ ერთმანეთისგან ვანომერების შუს და მიხელ სააკაშვილს, როგორც ამას აკეთებს ზოგიერთი. ჩვენთვის ერთი არის ყველა, მიშაც, ვანოც, ახალაიებიც, კალმახელიძეებიც, შაშკინებიც. ქედაში ფრიდონობა აღნიშნეს რიგით მეხუთე დღესასწაულს. ქედელები წელს პირველად პოეტ ფრიდონ ხალვაშის გარეშე შეხვდნენ ღია ცისქვეშ შეკრებულ სტუმრებს. საშუალება ჰქონდათ ხალხური რეწვის ნიმუშები და პოეტის ფოტოები დაეთვალიერებინათ. შესრულდა რამდენიმე მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომერიც. ფრიდონობის დღესასწაული ქედაში ტრადიციულ ხასიათს მიიღებს. ტრადიციული იქნება ფრიდონ ხალვაშისა და ზურაბ გორგილაძის პრემიაც, რომლითაც სასკოლო ასაკის ახალგაზრდა შემოქმედები დაჯილდოვდებიან. ისინი გუშინ პირველად უკვე დაასახელეს კიდეც. მომავალში ასევე დაგეგმილია ფრიდონ ხალვაშის მშობლიურ სოფელ გეგელიძეებში მისი მუზეუმის გახსნაც. ფრიდონობა ყველგან ჭირდება, არა მარტო აჭარაში, ყველგან ჭირდება ესეთი კაცები საქართველოს და განსაკუთრებულად ისეთ კონფეში, როგორიც აჭარა, რომელიც საუკუნეებით ტრების ხელში იყო, ტრების ხელში იყო. მნიშვნელოვანი ფაქტი არის, რომ როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ და ჩვენ შეგვიძლია ჩვენს მომავალ თაობას მივაწოდოთ ინფორმაცია იმ შესახებ, თუ რა და როგორი ადამიანები ციყო არის საქართველოს ბედნიერი. ეს არის ახალი 12-ზე. 12 ადამიანი დაიღუპა ათეულობით კი დაშავდა ეგვიპტეში 11 სართულიანი საცხოვრებელი სახლის ჩამონგრევის შედეგად. უბედური შემთხვევა ქალაქ ალექსანდრიაში მოხდა. შემთხვევის ადგილზე სამძებრო სამუშაო სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. მაშველებმა ჯერ მხოლოდ ორი მცირეწლოვანი ბავშვის გადარჩენა მოახერხეს. მგრევის ზუსტი მიზეზი ჯერ ისევ უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ სახლი, რომელიც ჩამონგრა, ახლა დაშენებული იყო. გამოძების წინასწარი ვერსიით შენობის ბოლო სართული უნებართოდ იყო აშენებული, რასაც შესაძლოა გრევა გამოეწვია. დანგრეული ასევე კორპუსის გვერდით მდებარე რამდენიმე შენობაც. თურქეთის ქალაქ დიამბაკირში ქურთ დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც პროქურთულ მშვიდობისა და დემოკრატიის პარტიას რეგიონის გუბერნატორმა აქციის ჩატარების მოთხოვნაზე უარი უთხრა. აქციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი დაპატიმრებული ქურთი სამხედრო ლიდერის აბდულა ოჯალანის გათავისუფლების მოთხოვნა უნდა ყოფილიყო. აკრძალვის მიუხედავად პარტიის მხარდამჭერები ქუჩაში მაინც გავიდნენ. დემონსტრანტებმა პოლიციელებს ქვები და აქრეც წოდებული მოლოტოვის კოქტეილები დაუშინეს. შეტაკების შედეგად დაშავდნენ როგორც აქციის მონაწილეები, ასევე სამართალდამცველები. ჰილარი კლინტონის ვიზიტი ეგვიპტეში საპროტესტო აქციების ფონზე მიმდინარეობს. ვიზიტის პირველ დღეს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ეგვიპტის ახალ პრეზიდენტს შეხვდა და მხარდაჭერა გამოუცხადა. კლინტონი პირველი ამერიკელი მაღალჩინოსანია, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ქაიროში ჩავიდა. ანტიამერიკული შეძახილები ისმოდა ქაიროში იმ სასტუმროსთან, სადაც ჰილარი კლინტონი დაბინავდა. პროტესტის ნიშნად დემონსტრანტებმა შეერთებული შტატების დროშა დაწვეს. აქ იმიტომ მოვედი, რომ ვეწინააღმდეგები ამერიკის პოლიტიკას ეგვიპტის მიმართ და იმას, რასაც ამერიკელები ეგვიპტეში აკეთებენ. მორსი ეგვიპტის პრეზიდენტად ამერიკის გეგმების განსახორციელებლად დასვეს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კი მისთვის მითითებებისა და ბრძანებების მისაცემად ჩამოვიდა. აქციის მონაწილეები ეგვიპტის ახალი პრეზიდენტის დასჯასაც მოითხოვდნენ. პრეზიდენტმა თავისი ფიცი დაარღვია და ამიტომაც უნდა დაისაჯოს. მან პარლამენტის მუშაობა აღადგინა, ეს კი კანონით დანაშაულია. საპროტესტო აქცია იმართებოდა პრეზიდენტის სასახლეს, სანაც იმ დროს, როდესაც შეერთებული შტატების პირველი დიპლომატი პრეზიდენტ მორსის ხვდებოდა. შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე ჰილარი კლინტონმა ეგვიპტელ ხალხსა და ხელისუფლებას ვაშინგტონის მხარდაჭერა გამოუცხადა. დემოკრატიის მიღწევა რთულია, ჩვენ ამისთვის 236 წელია ვიღწვით. ეს პროცესი დიალოგს, კომპრომისსა და ნამდვილ პოლიტიკას საჭიროებს. ამიტომაც გვსურთ დაგეხმაროთ, მაგრამ გადაწყვეტილება არა შეერთებულმა შტატებმა, არამედ ეგვიპტელმა ხალხმა უნდა მიიღოს. სახელმწიფო მდივანი ჟურნალისტებს პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალებზეც ესაუბრა. პრეზიდენტს ეგვიპტის დემოკრატიული განვითარების მნიშვნელობაზე ვესაუბრე და მას მისი საჯარო პირობა შევახსენე, რომელიც ყველა ეგვიპტელის, მათ შორის ქალებისა და უმცირესობების უფლებების დაცვას ეხება. ვიზიტის მეორე დღე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ეგვიპტის უმაღლესი საბჭო შეიარაღებული ძალების მეთაურს შეხვდება. ახლო აღმოსავლური ტურნეს ფარგლებში დღესვე ჰილარი კლინტონი ეგვიპტიდან ისრაელში გაემგზავრება.
ყაზახეთის ბაიკონური სადგურიდან კოსმოსურმა ხომალდმა საუზმა სტარტი აიღო ბორძე იაპონელი, რუსი და ამერიკელი ასტრონავტები იმყოფებიან ეკიპაჟის წევრები დედამიწიდან 385 კილომეტრის დაშორებით საერთაშორისო კოსმოსურ სადგურს ნასას ინჟინერსა და ორ რუს კოსმონავტს შეუერთდებიან. მას შემდეგ რაც შეერთებულმა შტატებმა შატლების კოსმოსში გაგზავნის პროგრამა შეაჩერა, რუსული კოსმოსური ხომალდის საუზი ერთადერთია, რომელიც საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე ექსპედიციას აგზავნეს. ორბიტაზე კვლევითი კომპლექსების მოწყობისთვის 100 მილიარდი დოლარი დაიხარჯა. ბასტილის დღის კულმინაცია საფრანგეთში ეროვნული დღესასწაულისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიებები პარიზში გრანდიოზული ფეერვერკითა და ღია ცისქვეშ დისკოტეკით დასრულდა. კლასიკურ დისკო მუსიკის ფონზე ყველასთვის მოულოდნელად ეიფელის კოშკზე უზარმაზარი დისკო ბურთი ჩამოკიდეს, რამაც შემდემარში ნამდვილ დისკოტეკად აქცია. ყოველი წლის 14 ივლისს ფრანგები ბასტილის ციხის აღების წლის თავს აღნიშნავენ. წელს ეს დღე საფრანგეთში უკვე 223 დეზაიმეს. ახალი 12-ზე ამი დასრულებულია, მე 15 საათამდე გემშვიდობებით.